იმ წუთიდან მოყოლებული, რაც ენა მოვიდგით, ითხვებს სვამთ. რატომაა ცა ლურჯი? საიდან გაჩნდნენ ვარსკვლავები? რატომ ხდება ამდენი უბედურება? საიდან მოვედით? Ратом кудебиан адамианеби. Адамианеби саукунеебис манзилзе ецебен ам კითხვებზე პასუხებს. Დღეს, ისე როგორც არასდროს, სხვა ინფორმაციაა ხელმისაწვდომი. Მაგრამ მნიშვნელოვანი კითხვები, რომლებიც ეხება სიცოცხლეს, ადამიანთა ტანჯვასა და სიკვდილს, დღემდე უპასუხოდ რჩება. Სად შეგვიძლია პასუხების პოვნა? Გაგიკვირდებათ, თუ გაიგებთ, რომ ამ კითხვებზე პასუხები ყოველთვის იყო ბიბლიაში. ბევრი ამბობს, რომ ბიბლია მითებისა და ლეგენდების წიგნია. მათი აზრით, ის მოძველებულია. ან საკმაოდ რთული გასაგები. Მაგრამ პრობლემას თავად ბიბლია ქმნის, თუ ადამიანთა არასწორი შეხედულებები ბიბლიის შესახებ. ხალხი ფიქრობს, რომ ბიბლიის თანახმად ღმერთი მართავს მსოფლიოს, მაგრამ შეესაბამება ეს სინამდვილეს. დღევანდელი ქვეყნიერება ხომ უმართავია? ადამიანებს მუდამ თანსდევთ ტკივილი და ტანჯვა. ავადმყოფობა და სიკვდილი. Ბევრი გაუბედურებულია და სიღატაკეში ცხოვრობს. Როგორ შეიძლება, რომ ამ ყველაფრის უკან მოსიყვარული ღმერთი იდგეს? Შესაძლოა გაგაოცოთ იმან, რასაც ბიბლია ამბობს. ბიბლიაში ვკითხულობთ: მთელი ქვეყნიერება ბოროტის ხელშია. Სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, დღევანდელი პრობლემების უკან სწორედ ბოროტი დგას. ბოროტი, რომელიც კულისებიდან მოქმედებს. Амитом, როგორც არ უნდა ეცადონ ადამიანები, მათ არ შესწევთ დღევანდელი პრობლემების გადაჭრის ძალა. Მაგრამ ბიბლიაში სასიხარულო ცნობაა მოცემული, რომ ყველაფერი ყოველთვის ასე არ იქნება. ღვთის სიტყვიდან ვიგებთ, რატომ ვართ ასეთ ტყეში, როგორ მოაგვარებს ღმერთი ყველაფერს და როგორ შეგვიძლია გაუმკლავდეთ სირთულეებს, სანამ ეს მოხდება. ბიბლია ამ უაღრესად მნიშვნელოვან კითხვებზე მილიონობით ადამიანს სცემს პასუხს მთელ მსოფლიოში. თქვენც ისურვებთ ამ კითხვებზე პასუხების მიღებას. იეჰოვას მოწმეები სიხარულით დაგეხმარებიან ბიბლიის შესწავლაში. თუ გსურთ ბიბლიის შესწავლა, შეავსეთ ვებგვერდზე ბიბლიის შესწავლის მსურველთათვის მოცემული ანკეტა და რომელიმე მოწმე მოგაკითხავთ. მასთან ერთად შეგიძლიათ იმჟღოთ ბიბლიაზე სასურველ დროსა და ადგილას.